ვაგრძელებ ფულიშონაშ ჯეტია ხუჩი და როგორც იქნა მოკლედ ფრანკლინი დაუბრუნდა თავის სახლს და დღეს აქ მოგეხსენებათ რატომ არ ჩამოვედით მოკლედ ლამარს ველოდები რომელიც წუთი-წუთზე უნდა მოვიდეს და უფრო დეტალურად უნდა გავისაუბრო თავის ბიზნესზე რა ხდებოდო კიდე აქ არის ბიჭო სახში ლამარ სიგნალიზაცია ჩაერთო ახლა გარეთ და ლამარ საჯანდაბაში წავიდა კაცო აქ არის მახე ეგრე დადის შენ ბიჭო ხوار უბერავ შემოდის აქ ჩემს სახლში დავუკითხავთ ბიჭო ოე ლამარ რა საკეთებ ბიჭო გაი ფრანკლინ რა იყო ეხა ჩვენც მაკაცები არა ვარ მაკაცები ვართ მაგრამ ჩემს სახლს ფუ კარიც აქვს და ზარიც რა ვიცი დააზარუნეს სიგნალიზაციიდან უნდა გავიგე რომ მოხვედი გაი ბიჭო რა აიყო ბოს რატო ბრაზდები არ ვარ მე შენი ბოსი ვერ გავიგე ხა რა გინდა საქმეში ხო ერთად ავარ ჩემი ბოსი ხარ აბა რა ხარ შენ აკეთებ ძირითად საქმეს კაროჩე რა მედი მომიყევი აბა ერთ წესერთ ყველაფერი ის გარეთ ფერარი შენია ჩემია ხო მოკლედ დღეს ეგ სტრაფი მანქანა დაგჭირდება ხო გითხარი იარაღის ნაწილები და რაღაცეები გვაქვს ამოსაღები და კაი ფულს იხდიან რა და იარაღის ნაწილებში ვირა უნდა გადაგვიხადოს ბიჭო ეგ ისეთი იარაღია ჩუოლებრივი არ არის მაგრამ კაი თუ არის წინ ეხლა სროლის ხვარგეშინია ჰა მე მეუნება სროლის ხვარგეშინიაო რითო თუ გეშინია შეგიძლია ამ კენწლი ეხლა მამწარებ თუ რას აკეთებ? გაი. მოკლედ ახლა ვეუყონთ ეს თუ 10000 ლაიქზე დააჭერეთ აბა წითელ subscribe ღილაკს. მოკლედ წავედით, ჰა? რა უშვები? ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA ხუჭი არის ჩვენი და ერთზამი ვახშენი უფასო სკინი ხوار უნდა აქვთ სხვათა შორის შეგიძლიათ გადახვიდეთ აღზარა შენდებარე ლინკზე გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიგოს არქო და მეიღოთ პლუს 1 кейსი რენდომად უფასო რომელსაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ ამიტომ გადადეთ აღზარა შენდებარე ლინკ წავიდეთ მოკლედ რა ტიპია რა მაგრამ მაინტერესებს ახლა ამას სად მიყარო ხარი მანქანა გვჭირდებაო და თან სროლა მოგვიწევს და ხوار გეშინიაო და წამოდი ჯანდაბა ცოტა გავერთოთ მივიცეთ ეპიზოდებს ცოტა ინტერესი აუ რა მაგარი ფერარია ძმა ავი არის რა დაგიჯდებოდა 1.50 ხო? რამდენი ბიჭო? 50. რა 50? ბიჭო 1.800.000 დაჭდა. დაჯექი მოდი. ჩვენში დაჭერსთან ამეტანი კაი მანქანა ღევანდელი საქმეში, მაგრამ მოჩქარი მანქანა გვინდა სერიოზულად. ბიჭო, ძალიან სროლებში მივდივართ ახლა? ისე რა. და ფული რამდენი გვექნება მაქედან? მილიონს მოგცემი. მილიონი. კაი, ესე იგი 50000 იშობი რა შენ. რამდენს ბიჭო? წადი მაშინ ბიჭო მარტო. კაი ბიჭო რა 50. აბა მომინდო მე ახლა შენ აქ ნახევარწილში გასვლა, ჯერ გავიგო სანდო ხარ არ ხარ სანდო რეებს აკეთებ. კაი ბიჭო ეგრე მიცნობ. ეგრე რო გიცნობ, მაგიტო გეუბნები მე შენ მაგას წინა დავალებიდან როგორ დატყდი, ისე გაქრი ვაფშე ვერც ვერაფერი ვერ გავიგე. თან ის რა პაკეტი წავამაღებინე ეკიდან, თევზი ის არ ყოფილა, ხო? აუ, არ ვიცი მე რას ნიშნავს, მოკლედ რა, მაგარი გასაბერტყი ხარ რა. გასაბერტყი რა მატყლი ვარ. რა ტიპი ხარ ჩემი გეყოს რა. ეს სად მომიყვანე ბიჭო, რომ დიდრების დასახლებაში უნდა გავიტანოთ ვიღაც? რაღაც. მოკლედ რა, კაი, ავედით, მაგრამ ჯანდაბას ეხლა უბრალოდ ლამარს ფულის გამო კი არ მიყვე, უბრალოდ იმიტომ მიყვე, რომ რაღაცა მინდა ცოტა საინტერესო გავაკეთო, იმიტომ რომ დავიღალე რა Black Mamba-ის ბიზნესებით. რაღაც ცოტა გამოსვლა ის სიამოვნებით ვიქნებოდი ახლა ავტობუსის მძღოლიც, მაგრამ ახლა უკვე მილიარდი გვაქვს თითქმის დაშვენი და რაგვი ავტობუსის მძღოლება. აი ეგ წინ გააჩერე. აი მოდი აქ შევაჩეროთ აგერ ჩვენი ფერა როგორც ლამარი გვეუბნება და რა ვშვებით ახლა? ოპა, ეს რა შენობა არის? ეს რა ჩანაწერებს მაჩვენე ბიჭო? მოკლედ ეს კამერის ჩანაწერები ამომიღეს რა, ეგ შენობაში იმით არის ძალიან ბევრი ადამიანი. და დავლა არის ტოქში ობიექტი რა, მონიშნული მაქვს უბრალოდ ყველაფერი. და ეგ უნდა ავიღო. რა ობიექტი ბიჭო? кейსი რა შინით არის იარაღის ნაწილები. всё გასაგებია, კაი, იარაღი მაქრას ყველაზე მთავარია. დაცვა სად არის? 1 დაცვა, იქით 2, 3. ბიჭო, ძალიან ბევრი დაცვაა, ტო. ხوار გეშინია, ჰა? მე გაგაფრთხილე წინასა. აუ, წადი ლამარ თავი გამანები. აქიდან რო ეხლა აქ ავხდე. ოპა, წინ არ გადახტე ფრანკლინ. არა. ოპ. აქ ამან როგორც ჩანს ვერ დაგვინახა. ლამარი სად არის არ ჩანს. კაი, აქედან შეგვიძლია ეხლა ესე ფრთხილად გავი. ვახ! ოპა, ამან გამარტყა. კი არა და ვერ გამარტყა, დამინახა უბრალოდ. მე გადავები? რა გადავრჩი 1 წამი ძმა? სნაიპერს ავიღო ბობში. აქ არავინ არ ჩანს. წამოვედი ესე, აბა წეგან ვინმე სროლა, ბიჭო, მე გადავობით? აქ ხო ეხლა იყო ვიღაც, მაგრამ ის ალბათ ლამარმა აიყვანა. ოპა. რას გახარ ბიჭო? 1-5 კაცი ავიყვან. ლამარი ნახე რას უბერავს? ოპა. ნუ გეშინია, ნუ მიდი. კაცია, ბიჭო, აქით მეუნება, კიდე ნუ გეშინიაო, აი იქიდან ვიღაც არის იქ. მოდი აქ ძმა გამოყე თავი, გამოყე. ოპა, ავიყვანეთ. ეგ არის. აქეთ წამოვიდეთ ეხლა. ბიჭო, რამდენი კაცი აუყვანია ლამარს? ოპა, აქ კიდე ერთი. ეგ არის, და ნაკაუტეთ ეგრევე. აქეთ ხო არ არის ვინმე არა.
ოპა, ეს დაბლა ეძებს რა ხდება, მაგრამ ვერ გაიგებს. ბიჭო, მაგარინელი ხარ შენ ზომბას პრიცავა. რა იყო ლამარტო, სროლაში ვარჯიშობდი, სანამ წამოხვიდოდი და ჩემი დამცირება გინდა? როგორ გეკადრება თო რა გჭირს? აი, წამოდი დაბლა ჩავიდეთ აქედან პირდაპირ მომენტ ჯობია და აქედან შევალ პირდაპირ აივანზე რა. შევედით აქედან, წავიდა, აქეთ არავინ. ოპა, აგერ ეს ვიღაცა ვიყვანეთ. აქ არ არის ბიჭო ობიექტი, არა დაბლა სართულზეა. სამსართულიანი ვილა არის. ავიყვანეთ ერთი, მეორე, აქედან დაბლა გადმოხდით. ოპა, დამჭრა. ახ, ხوار გადაობ. დამჭრა მხარში ძალიან ცუდად, მაგრამ არა უშავს. აქ ეს ავიყვანეთ, აქეთ ესეც ავიყვანეთ, აგერ ძალიან ლამაზად. საყურ ლამარა საქმე გაჩითა. ძალიან ცუდა ისპი დამაკლეს ამათმა და ეგ არის. ესე იგი ეს უნდა ავიღოთ აქედან. რა იარაღის ნაკრებია ეს, მაგრამ ეგ არის, რა თავარი ავიღეთ. ეხლა აქედან ნულს ავიღებ, თორე ხელი დამემძიმა ძალიან. წადი ძმაო, გამანებე თავი რა ეგ არის. აიღე ბიჭო. ავიღე, წამო. მოხიე პოლიციას მოვიდეთ, დაგვერხა, დაგვიჯერეთ. აუ, რა მინდოდა? რაო, ლამარ, შიში არ მოჩვენო ბიჭო, აქედან ვერ გავალთ ხო ვერა. კაი, აქედან უნდა წავიდე უეჭველი, მაგრამ არ რატო? საიდან უნდა გადავიდე? აუ, ეს კარებები ჩაკეტილია და ზევიდან უნდა ავიდე? არის რომ პოლიცია არის აქ. აუ, ერთი წამი, კაი, აქედან უნდა გადავიდე ერთი წამი. წამო ესე. ლამარ, წამო. და აქედან იმედი მოქვს ავალ ზევით. მიდი რა გეხუწები, რა ჩემ ფერარამდე მივაღწევ და აღარ მინდა ძმაო, არაფერი საწამო მიყვანა ამან, მაგრამ ყოჩა მაინც ლამარს კაი საქმე გაგვიჩიტა, მაგარი სროლები ატყდა იქით პოლიციამ დაუშვა, მაგრამ გამოექცა, გადაო პოლიციას გაიქცა. მიდი რა, პოლიციამ ვერ დაგვინახოს, მიდი რა. ხო არ გადაო პოლიციამ ვერ დაგვინახა, ყველა შიგნით არის შემოსული და ეგ არის. საღოლ, აუ არა დამინახეს. ვინ დამინახე ახლა აქეთო? კაი რა. ლამარ, მოდი ბიჭო, მალე რა, მოდი რა. მოვარ დამიცადე. გიცდი ბიჭო. გზები ცოდნი ამას აქინა, საიდან ამოძვრა თო, საღო. დავაი დაჯე, ეს რა არის? ოპა! ვახ, მანქანებით მოვიდნენ, ხო არ გადავ, თურმე რა შეჭირდებოდა ამას, ჩქარი მანქანა. აუ, მილიონის გამო რევის მაკეთებინებენ ტიპები. ვახ, გამაძრეს სახეთო. კაი, Black Mamba-ის ამაყო იარაღი. ეგ არის. თავარია ჩემი ფერარი არაფეთქდეს. ბიჭო, დაჯი, დროზე. მიდი. დაჯე. აია, წავიდა, ეგ არის. გავედით აქედან. სამორსკლოზეა პოლიცია, მაგრამ როგორღაც მაგას მოვიცილებთ, უკაცრავად აუქცე ჩაგვიკეტეს. აუ, კაი რა, არ გამიკაწროთ ეს მანქანა რა. აკაზე ნუ გეშინია. აუ, ბიჭო, წაგადები ხა თავში და განახება გვიც ეშინია რა. მანქანა არ გამიკაწროს მეთქი. ყოჩა ლამა, რაღაცა გამიხურა ეპიზოდი რა, მომწონს. ლამართან ერთად გონი ღირს საქმის დაჭერა რა. მანამდე ბიჭე Black Mamba-ს მიხედავენ ახლა იქ არაფერი აღარ უჭირს. ეხლა უბრალოდ თავარია ჩვენ თვითონ გავერთოთ თლიანი პროცესით. ოპა, აქ არ გადავიაროთ, ფრთხილად თორე საბრუები გასკდება და Ferrari-ის დისკებს გავაფუჭებთ. წავედით ესე. ლამარ, ხე დარგული გაქვს? რა? ხე დარგული გაქვს ლამარ, ხე? ხე ჯერ არა. ძალიან ცუდი ჩემო ბიჭო, თუ ჯერჯერობით ხე არ გაქვს დარგული. წავედით. გადავჭით. მე მეგონა რაღაც შორს ხვდებოდით, მაგრამ ხადაო, ჩემი $1,800,000-იანი Ferrari-ის საჯდომი როგორ გამოიყურება თო? შენი მივამტვრიე ესეც რა. ეგ არის, ნუ რაც თავარია, ობიექტი გამოვიტანეთ, სამორსკლოვან პოლიციას ახლა მარტივად მოვიცილეთ, მაგრამ ვერთფრენი მოდის იქედან და არ გინდა ახლა ამის ადვილად მოცილება? არა, აი აგერ აქ შევტეხავ ახლა ესე ფრთხილად და ეგ არის, всё. აუ, აქ მოვიდნენ ესენი თო? საიდან გვიპოვეს? აუ, არ ვიცი, აქ არიან ესენი გარეთ, პოლიციას კი მოვიცილე, მაგრამ ამათი მოცილება არ გინდა. ბიჭო, ვის მოპარეს ესა? პრეზიდენტის მიშვილი. ვინ ბიჭო? პრეზიდენტის მიშვილს. მე ხადავებ ბიჭო? რა, რამე მოგატყვი, არ გიკითხავს თავიდან და. მეც მაგარი ვარ. ეგ არის პოლიცია მოგცილდა, აქვე არიან, მაგრამ ერთი წამი გარეთ არის მაგათი ხალხი. მაგათ როგორ გავექცეთო? აუ, დაიწყებენ ახლა ისინი კიდე სროლებს. კაგახარო გინდა? მიდი. დაგვერხა. კაცია იმენა რა. კაი, აქიდან აბა იქნებ გავიდე როგორღაც ისე რომ ოპა, ამას მანქანას ეცხლე უკიდია. გავედი. ესენი შანსი არა ვერ გამოყოფიან. ვაიმე, არა, გეხვეწები არა. გადმოდი, არა. აუ, გადაო. აუ, დაგვერხა ძმა, ეს რა მანქანა იმტრევა. აუ, მილიონიან საქმეზე $1,800,000-იანი Ferrari შევწირე, მეღადავები. აუ, მაგრად გამიტყდა, აი მართლა დიდ სპეციალურ კურსფილად მაგრად გამიტყდა რა. აუ, ფრანკლინ იმენა ტუტარება არის უთი სად მოდიოდი. აუ, შემოგარტყავი ხარ რა, გაჩერდი რა. აუ, ბიჭო, ცეცხლმაქრი მაინც მქონდეს. მოდი რა დროზე ჩააქრეთ რა, აუ, სახანძრო მეგონა და პოლიცია ყოფილა, ნახე ლამარს დაარტყეს. აუ, თუ არ გესროლოთ გადაგივლეთ ახლა ბიჭო. რასაკეთებ? აუ, არა, გაანებე. აუ, წაიგდეს იმენა ლამარი. მომტეხეს ყველა მენჯი. ეგ არის Ferrari ჩაქრა. მიდი რა გეხვეწები რა. აი მოვიდა სახანძროს, იმედია ჩააქრობენ. მალე რა ბიჭო, მალე რა. აუ, ყველამ დაარტყა, ვისა ჩეძო, ყველამ დაარტყა ლამარს. ბიჭო, ვერ გავიგე, მე არ ვშან ვარ. აუ, კაი, მიდია ბერთი დავждეთ. არა გაფუჭდა თო.
აღარც იქნება აღარც არაფერი. გადასაგდებია ძმაო. კატე ხა მაგრად გამიტყდა ამ ფერარის აკარგვა რა. ეხლა ამის გაკეთებას და რაღაცებს მე არ დავიწყებ რა თქმა უნდა რა. დავაგდოთ ერთი TNT და წამოლა წავიდეთ აგერ ჩვეულებრივი მანქანით. ნუ TNT-ც ხა იმაში იმიტომ დავაგდე რომ ანაბეჭდები და რაღაცები გავაქროთ რა, იმიტომ რომ აქედან მე შეიძლება ჩვენზე გამოვიდნენ. Go. კარგად მეყოლეთ. აუ, კაი ბიჭო რა იყო ხო არ გადაობ? კაი რა. რას აკეთებს მა? რა ვიცი, მე რა ვიცოდი აქ თუ გადმოვიდო და ცეცხლი წამო აქ ვიღაცის მანქანა ავიღოთ აგერ ეზოდან ვითხოვით და მე დავაბრუნებთ რა. ესეთი თხოვება მიყვარს ხოლმე მე სხვათა შორის. მე 2 მილში აქედან ჩვენი ბოსი და წავედი. ჩვენი ბოსი, მე ბოსი არ ყავს ძმა. აი ბიჭო ვიხუმრე. ეგეთ ხუმრობები არ გამაგონო რაღაც უკუბილო ხუმრობებია და არ მომწონს რაღაცა გულზე მხდება პირდაპირ მნიშვნელობით. სადნის აძლევ? კაი ბიჭო, ვახ, შემი თავი გამანებე რა. ეს სად მოვიტანეთ ბიჭო ეს იარაღები? იარაღის მაღაზიის მებატრონისთან. ვახ, ჩემი რასაც ყოფენ ესეც კი მაგრამ მილიონს ტიპები იხდიან რაღაც პატარა იმაში კონტეინერში. გავამარჯოს, მაი გავამართვე. ეგ არის ჩაბარებულია მოკლედ, ილოცავთ, კარგად იყავი. კარგად ძმა, კარგად. სახში წამიყვან? დღეს გეყოს მა? მეყო, აღარ შემილია ძმაო, იმენა სახე მაგამძროლი აგერ და ვიღალე კაცი. რა კაცი ხარა, დაჯე წავედით რა. დავალ მე თან ჩემთვის რამე მანქანას ვიყიდე. შენ კიდე იქ ცხოვრობ გეტოზე? აბა რა, old school გეტო, ჩვენი სახლი. როგორ მედის ისე მაგის საქმე ვინ ხო არ გაწუხებს? მე ბიჭო ვინ უნდა შემაწუხოს, ლამარი ვარ წვანე თვალები. ყვითელი გაქვს მაშინ თვალები. ყვითელი მოწევისგან გამიყვითა თორემ წვანე მქონდა ძმა თვალები. მოკლედ რა, მომდენო და სასაცილო პერსონაჟი ჩვენ სერიალებში. ისე Black Mamba-ში არ მივიყვან? Black Mamba-ში არა იმაში კიდე შენ დიდი მართლა Black Mamba-ში მიგიღონ ბიჭო, გადი აქედან. რატო ნახე რა საქმე გავაზ? ბიჭო, მილიონი ჩვენთვის არის მართლა როგორ გითხა, აი მაღაზიაში დასახარჯი ფული არის და გაჩერდი რა საქმე გააძრე, ცოტა ხანი შეგხედავთ და თუ კაი საქმეს გაჩნდა მართლა და კარგად მოიქცევ, მე დიდი სიამოვნებით რა ეხლა. ძღოლა დაგაწყებენ და მუშაობას. ბავშვობის მაგას ბიჭო ძღოლა. აბა რა გიყო ეხლა რა, კაი ეღადავებ მე რაღაცას გიზავდა, დაწერთ კომენტარებში როგორ მოვიქცეთ ლამარს. ეგ არის, აბა ჰე შენიცი. დავაი მიდი მაშინ ხვალამდე რა. გასურა ძმაო მაგა. დავაი, აქ რა ხდება ისე ამ გეტოზე? არაფერი. ბიჭო, კიდე მანქანამ დაარტყ ამსაცოდავს, რა ჭირსტო? ეს ვინ არის? შალვა, ჩემო ძმაო. რომელი ხარ? მოდი. მოდი ბიჭო, მოდი აქ, შალვა. სად გამიქცა ბიჭო? ერთი ხან დავიჭირო, სად გამიქრა? ბოლო ეპიზოდი აღარც მოხს, სად იყო, მაგრამ გამიქრა ის აშკარად რა. მოდი ერთი წამი შალვა აქ შენ დაგავიზდა, ხო მამა შენის ოპერაციის ფული რო გადავიხადე. მოდი აქ. გააჩერე ბიჭო მანქანა გადმოდი. დავეკეთ ვინმე პოლიციაში მომხდები. შალვა გააჩერე მანქანა თორე მოგდევენს განახებ. გადმოეთრიე მანქანიდან. არა რა გინდა ფრანკლინ, არა ვერ ისავლე ჭკუა. შალვა ნახე რა დღეშია, საწახვედი ბიჭო რომ დამეკარგე, დაგავისა რა პატივისცემა. უნდა დამამადლო არა, უნდა დამამადლო. დაგამადლო არა ის კიდე, მაიმუნო შენ, ნახე გავთიშე, რა მინდოდა რა. თმები შეუღებია ბიჭს, ალბათ რო არ იცნონ. შალვა, რა მანქანა ყავს ეს რა არის, ერთი მოძრაობს. აშკად ისე ხელოსანია. ვერ შეერგო მამა ჩვენთან რაღაცე, მაგრამ გამახსენეთ შალვასთან ბოლო დიალოგი და ურთიერთობა როდის ჰქონდა. აღარ მახსოვს სიმართლე გითხრათ, მაგრამ მე მახსოვს რომ ჩვენთან მუშაობდა, მე გაქრა რა მოულოდნელად. მოდის ახლა სასწრაფო და პოლიცია და წავედი ახლა აქედან არ მინდა მასთან არაფერი. დავაი, გავედით. წავედი ერთი სიმიონ შეურბენ რამე მანქანა არ ყავს, იმიტომ რომ მეზარება ახლა ამ ჯიპიცი არული რა. და რა არის ეს? არაფერი არ ყავს ამას. კაი რა სიმიონ რა. რა ხდება ფრანკლინ? ჩემი ვალი როდის უნდა დაამბრუნო? რა ვალი ბიჭო, შენ რამეს ხარ მიარტყი თავი. ხუმრები რა ხდება? რამე მანქანა არ ყავს უცბად მინდა რა რამე ვიყიდო რაღაც მოპარული ჯართი დავდივარ. ჩემთან ხარ? ო შენთანა ვარ, აქ ხარ? არა, კარგად პენტლი რო ვაყენია ნახე? პენტლი, მე ღადაობები. რას გიღადაობის მასულ ახალია 2024-იანი? მარა წითელი ფერია თო. და მე რა რაზერჩი წითელ ფერს? კაი, რა ფაში მომცემ? მაგას მას 300-ში გაგატან რა. 300.000 ბიჭო დამიკერი რა ფული, რა სან წითელი ფერია. მაგას შეგება 10.000-ად, მე დაიყვანე 300-ში. 250-ში მიმყავს ახლა და ზედმეტი პრობლემები არ გინდა რა. გაიგე, ამერიცხ. ეგ არის. -250.000 ჩვენს ანგარიშს და წავედი ახლა ეს დროზე შევღებო რა. აგენ ცუდი ბენტლი არ არის ნამდვილად, პროსა ცოტა გოგოშკურია რა. მე ვინმე გოგოს ვაჩუქებ ამას რა ვიცი რა. და ვინ მირეკავს ახლა კიდე ვის გავახსენდი? ფრანკლინს ვესაუბრებით, ჩემი ძმა. კი ფრანკლინი ვარ, რომელი ხარ? შენი ნახვა გვინდა რა. ჯერ რომელი ხარ, მაგაზე გამეცი კაცო პასუხი, ჩემი ნახვა გინდა, კაი, ეგრე ყოველთვის ჩემი ნახვა. მოკლედ ლამართან დაკავშირებით გირეკავთ რა და ვერ გავედით მაგ ბიჭის კონტაქტზე და მე ვიღაცას ურეკავდით და მომწერეს რომ ამათ ამას დაურეკე ფრანკლინი არისო და დაიცადე ლამარს ურეკავდი, გაგითიშეს და მე მოგწერეს მაგ ნომრიდან რომ ჩემთან დაგერეკა?
ხო რა. კაი, ჩამიგდებ ერთ ჩემ ლოკაცია, მოვალ ერთ ეხლავე. აი მოგიგდე. ერთი ლამარის გამო მე რატომ მირეკავენ? ლამარს თუ ვრეკავდა, ლამარის ნომრიდან ლამარმა რატომ მიწერა? იასნა ლამარი მიწერდა ეხლა ჩემზე დაურეკეო, მაგრამ. წავედით აბა ერთი ვნახოთ. რაღაცა ლამარი არ მომწონს რა, თავიდანვე რაღაც ჩალიჩატეპი იყო პატარაობიდანვე რა. აი აგერა ლოკაცია გაკრას ამათი. ხო და ესენიც ეხლა ისეთი ხმით რეკავდნენ, თან ლამარს ურეკავდი და არ უპასუხობდაო, უეჭველი რაღაც პრობლემებშია. და ამ თემებზე ძალით ამარბენინებს, რომ რაღაც ეს პრობლემები მოუგვარო რა, მოკლედ ლამარ რა ტიპი ხარ რა. ძმა შემიშვერი წამი აკაჩერდი, უკაცრავად შემოძმაო და ესეც აგერ რა კაი აუდით არიან. ამათი ლოკაცია, რაღაც ძალიან შეტეხილი ადგილია. გავუმარჯოს თქვენ გესაუბრეთ არა? ო რა, პუნქტუალური კაცი ბრძანდებით ლამა. ეს რა გახატია ძმა ზუზუებზე? ეს ჩემი თვალებია. ყველგან ვიყურები. ყველაფრიდან. ო, ясно. აი, მითხარით ამ პირდაპირ საქმეზე რა. შენა სულ წლაფი ხარ, ჩემო ძმა. თქვენ აზი არ ხართ, ხო, რომელ ფრანკენს ელაპარაკებით? დანიშნულება თავარია ბიჭო შემის ელაპარაკები. ბიჭო ესე იგი, არა, კაი, რატო დამიბარეთ მიდი პირდაპირ მითხარი, არ მაქვს ხა ბევრი დრო რა. ესე იგი შენ ხარ ლამარის მაგაცია რა. ხო, მე ვარ, მე ბიჭო მაგშენს მაგაც. 10 მილიონერი ვარ დასაბრუნებელი. შენი ზამაკაცი თუ არ დააბრუნე, გაიგე? რა კაცია, ჩემს მაგას ესე იგი ლამარს 10 მილიონი თქვენი ვალი. რა ვალია? აიღო ძმაო საქმის ფული, ბარი უნდა გაეკეთებინა. ის და გვაყირავა. ო, ясно. ეგ ძალიან სუდია, მაგრამ ერთი სამწუხარო ინფორმაცია მაქვს მეგობრო თქვენთვის რა, რომ მაგ 10 მილიონს ვერც ჩემგან და ვერც ლამარისგან ვერ მიიღებ. და კიდევ უფრო სუდი ისაა, რომ ანუ საერთოდ უნდა დაივიწყოთ ეგ 10 მილიონი. რა თქვი ბიჭო? რას გითხარით, ძმა, მაგ 10 მილიონს ვერ მიიღებთ. აზე არ ხარ ვისან ახარ მოსულია რა? არა ბიჭო, აზე ხარ თქვენ არ ხართ, ვინ არის აქ მოსული და გაჩერდით რა, გაიკითხეთ ფრანკლინი, ბლეკ მამბა. ბამბა? აუ ბიჭო, საიდან ახარ ჩამოსული? მე რო ვერ ვცნობ და ბლეკ მამბა რო არიცით რა არის და ეს ხუდი რო არიცით რას ნიშნავს? კარგით რა, ვერ გავიგია, საიდან ჩამოხვდით, უმურად გამაგებინეთ. ო, ადგილობრივები არ ვარ, სხვა ქალაქიდან ვარ ეხლა რა, კი არა და შტატიდან მაგრამ. ხო და ძმაო, ამ შტატში რო ჩამოხვდით, გაიკითხეთ ვის ელაპარაკებით და ლამარს მე დაველაპარაკები და ამ დღეებში მოვალთ რაღაც ერთ ორ კოკაკოლას გიკისრებთ რა. ეტოქში თქვენ ფულს არ აბრუნებთ არა? ჩვენ არა, ლამარი არ აბრუნებს ფულს და მე ვეტყვი ვარ დაგიბრუნოთ ეგეთი ლაპარაკის გამო და მე მით უმეტეს არაფერს არ მოგცემთ. ხარაშო ძმა, ხვალ ჩვენ დაგერეკავთ და დათქმულ ადგილას მოდით. ანუ დათქმულ ადგილას მოვიდია რა. ხო არ გეშენია ბიჭო? ფრანკლინს არაფერს არ შეშინია არასდროს და კაი დარეკე თქვენ და მე მოვალ მან. ხარაშო, ისიც იქ მოიყვანე. კაი, ჩემო ძმაო, ესე იგი 10 მილიონი. ზუსტად 10. კარგად დაიმახსოვრეთ ძმაო ეგ ციფრები. ლოკაციაზე მოდით ბიჭო, არ შეგეშინდათ იცოდეთ თორე ამ მოგწევთ მიწიდან. ვაი თქვენ საცოდაებო, სად გაყავით თავი ნეტა იცოდეთ ეგეთი ლაპარაკეთ ეხა. ლამარმა კაი რაღაცა მიქარა ეხლა 10 მილიონი ამათი ვალი აქვს და ჩემი ნომერი რომ იცი მაგის გამო ლამარს მიავარტყავ, მაგრამ ამათ ამ ლაპარაკის გამო ხვალინდელ ვიდეოში რა მოელი? დაწერეთ კომენტარებში და ისიც დამიწერეთ, აი ესენი ხარ ის ღირსები არიან. შენი აჯობებს თუ 10 მილიონს მოიტანხვალ თუ არა და დაემშვიდობები ყველაფერს. რა ტიპები არიან რა, გამაცინეს იმენა ეხლა ამათმა და მოკლედ დავიყვანოთ ეს თუ 10000 ლაიქზე დაელოდეთ ხვალ მომდენო ვიდეოს და ხო დღეს ეს გონი მეორე ვიდეო და ხვალ ორი ვიდეო რო დაიდოს, ავიყვანოთ ეს ვიდეოს 10000 ლაიქზე უეჭველი.